მეგობარი, აქტი, რომელიც სანქციებსაც მოიცავს და მხარდაჭერის უპრეცედენტო პაკეტსაც. ვაშინგტონი და თბილისი. თუ კი ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს აქვს სურვილი იმისა, რომ იყოს უვიზო მიმოსვლა, თავისუფალი ვაჭრობა, პირდაპირი ფენები, ჩვენ რა თქმა უნდა აბსოლუტურად ღია ვართ მივესალმებით. ვინ ვაჭრობს? ძალიან კაფიოა შეთავაზება ჩვენი ამერიკელი პარტნიორების მხრიდან. მე მგონი გადაჭარბებული ხურადღება მივაქციეთ ერთი სენატორის ინიციატივას. ქართული ოცნების პასუხი. ყველაფრისთვის გადავარდ, მაგრამ როდესაც ამბობენ, რომ ამის სანაცვლოდ შენ არ უნდა ამოიღო ხმა რასაკვირველია, ეს წარმოშობს გარკვეულ უკმაყოფილებას. ერთი კონგრესმენის ინიციატივა თუ გადატვირთვის პოლიტიკისთვის გამზადებული მყარი დოკუმენტი. ეკვადორიდან ევროპაში 52 კილოგრამი კოკაინი ქართულ პორტშია ამოღებული. გამოვლენილი იქნა ტრანსნაციონალური ორგანიზებული დანაშაული. რეიდები გრძელდება. დაკავებულია საქართველოს მოქალაქე, რომელიც ნარკოტიკებით ბაზრის 50%-ს ამარაგებდა. ორივე დამნაშავეა. დანაშაულები მოიცავს კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებს, არაადამიანური ქმედებების ჩადენისა და არაკანონიერი ომის მეთოდების გამოყენების გამო. ჰააგის პროკურორი ჰამასის ლიდერებსა და ნეთანიაჰუს შორის ტოლობის ნიშანს სვამს. როგორ ბედავთ ისრაელის თავდაცვის ძალების ჯარისკაცების შედარებას ჰამასის მონსტრებთან? რა მოხდება თუ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო ისრაელის პრემიერის დაკავების ორდერს გასცემს? ეთერშია კურიერი 900-ზე, ნათია ლაზაშვილთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერ 900-ზე, დღეს 21 მაისია, გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამო მშვიდობისა. ვენეციის კომისიის დასკვნა გამოქვეყნებულია. კომისია უცხოური გავლენის გამჭირვალობის შესახებ კანონპროექტის გაწვევის მკაცრ რეკომენდაციას გასცემს. ევროპული კომისია თვლის, რომ კანონი სერიოზულ რისკებს ქმნის და საბოლოო ჯამში ნეგატიურად იმოქმედებს დემოკრატიაზე. ციტატა რამდენიმე წუთის წინ გამოქვეყნებული დოკუმენტიდან. კომისია კანონის ამჟამინდელი ფორმით გაწვევის მკაცრი რეკომენდაციით გამოდის. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ ქართული ოცნების ოფისს, სადაც პირველი განცხადება კეთდება. დასკვნით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ გამჭირვალობის ქართული კანონის საწინააღმდეგო სამართლებრივი ან სხვა სახის არც ერთი არგუმენტი არ არსებობს. ვენეციის კომისიის დასკვნაში მრავლად ხვდებით როგორც დაუსაბუთებელ და ურთიერთსაწინააღმდეგო სამართლებრივ ბრძოლას, ისე ფაქტების არაერთ უხეშ დამახინჯებას, რაც კონკრეტული ჯგუფების რადიკალიზაციას კიდევ უფრო ახალისებს. ამდენად გულდასაწყვეტია, რომ ვენეციის კომისიის პლატფორმა გამოიყენეს მიკერძოებული პოლიტიკური შეფასებების გასაკეთებლად ნაცვლად პროფესიული მსჯელობისა, რაც ისევ და ისევ ვენეციის კომისიის რეპუტაციას აზიანებს. ახლა კი თანმიმდევრულად უეცდებით დასკვნაში ასახულ ძირითადებს მიყვენ. დასკვნის პირველივე პარაგრაფი ცრუფ ფაქტობრივ ინფორმაციას შეიცავს. კერძოდ, დასკვნაში აღნიშნულია, რომ კანონის საბოლოო ტექსტი მასში შეტანილი დამატებითი ცვლილებებით დაუყოვნებლივ არ გასაჯაროვებულა. ამ ინფორმაციის გახმოვანებისას ვენეციის კომისია ერთ-ერთ ქართულ ინტერნეტ სტატიას ეყრდნობა. სინამდვილეში აღნიშნული დაზუსტებები კანონპროექტში შევიტანით მისი მეორე მოსმენით პარლამენტის პლენარულ სხდომაზე განხილვისას, რაც პარლამენტის პლენარულ სხდომაზე სიტყვასიტყვით გაჟღერდა და პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა. შესაბამისად, ეს დაზუსტებები ჯერ კიდევ კანონის მიღებამდე საქართველოს პარლამენტის ვებგვერდზე დაუყოვნებლივ გასაჯაროვდა. ამასთანავე ვენეციის კომისია აპელირებს, რომ კანონი თითქოს ხანმოკლე პერიოდში იქნა მიღებული და თითქოს მის განხილვაში მონაწილეობის შესაძლებლობა დაინტერესებულ მხარეებს არ ჰქონიათ. სინამდვილეში შეგახსენეთ, რომ კანონპროექტის განხილვა სტანდარტული პროცედურით ყოველგვარი დაჩქარების გარეშე, რამდენიმე კვირის განმავლობაში მრავალსაათიან საკომიტეტო და პლენარულ სხდომებზე მიმდინარეობდა, სადაც რადიკალური ოპოზიცია სრულად იყო წარმოდგენილი. განხილვაში არასამთავრობო ორგანიზაციებიც აქტიურად მონაწილეობდნენ. გვახსოვს ყველას. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ვენეციის კომისიის დასკვნის ტექსტი გაჯერებულია მიკერძოებული შეფასებით თითქოს საპროტესტო აქციები. სრულიად მშვიდობიან ხასიათს ატარებდა. მაშინ, როცა ჩვენმა საზოგადოებამ, ჩვენ ყველამ პირდაპირ ეთერში ვიხილეთ სამართალდამცავებზე თავდასხმის, საქართველოს პარლამენტის შენობაზე შტურმის, შესასვლელების ძალადობრივი ბლოკირებისა და ქონების დაზიანების უამრავი ფაქტი. წარმოუდგენელია, რომ ვენეციის კომისია, რომელიც დღემდე დოკუმენტების სამართლებრივ ანალიზს აკეთებდა, ქუჩის აქციების პოლიტიკურ შეფასებებზე გადავიდა. კომისიის ეს მიდგომაც უკვე ნათლად მეტყოლებს მის ეგრეთ წოდებულ ობიექტურობაზე. რაც წესით არავითარ სივრცეს აღარტოვებს აღნიშნული კომისიის
დასკვნის შემდგომი ნაწილების სამართლებრივი ანალიზისთვის. თუმცა, სურს იმისთვის, რომ საზოგადოების ინფორმირება მოვახდინოთ, მაინც შევეხო რამდენიმე საკითხს დასკვნიდან. Პირველი. ვენეციის კომისია აღნიშნავს, რომ საქართველოს მოქმედი კანონმდებლობა თითქოს უკვე ითვალისწინებს არასამთავრობო ორგანიზაციების ფინანსების რეგისტრაციისა და ანგარიშების წარდგენის ვალდებულებას. ამის დასადასტურებლად კი ის მიუთითებს საქართველოს სამოქალაქო, საგადასახადო კოდექსზე და სხვა ცალკეულ ნორმატიულ აქტებზე. სინამდვილეში კი ყველა ის ნორმა, რომელზეც ვენეციის კომისია თავის დასკვნაში აპელირებს, ვერ უზრუნველყოფს NGO სექტორის საფინანსო დეკლარაციის შესვების ვალდებულებასა და ვერც მათი ფინანსების გამჭვირვალობას. შესაბამისად, კომისიის მითითება იმაზე, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მიღებული გრანტების ფინანსური ნაწილი გამჭვირვალეა, სიმართლეს არ შეესაბამება. მეორე. ვენეციის კომისია ასევე აცხადებს, რომ გამჭვირვალობის შესახებ ქართული კანონი რუსულ, უნგრულ და ყირგიზულ კანონებთან მსგავსებებს შეიცავს. თუმცა, ამ საკითხის დასკვნის 38 პარაგრაფში მხოლოდ სამიოდე ხაზი ეთმობა და სამართლებრივი მსჯელობა ამის შესახებ საერთოდ აღარ არის წარმოდგენილი და განვითარებული დასკვნაში. ასეთი მანიპულაციური და უარგუმენტო მიდგომით კომისია ცდილობს ქართული კანონის სტიგმატიზებას. მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი. რაოდენ პარადოქსულადაც არ უნდა შეხერდეს, ვენეციის კომისიამ დასკვნის 31, 93 და 99 პარაგრაფებში ფაქტობრივად განაცხადა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს არ შეიძლება გამჭვირვალეობა მოუთხოვოთ. ვენეციის კომისიის ეს პოზიცია პირდაპირ ეწინააღმდეგება მაგალითად უნგრეთის შემთხვევაში, ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლოს დიდი პალატის მიერ გამოტანილ 2020 წლის 18 ივნისის გადაწყვეტილებას, რომლის 79 პარაგრაფში სასამართლომ ცალსახად აღნიშნა შემდეგი, ციტირებ: „არასამთავრობო ორგანიზაციები მათი მიზნებიდან და მათ ხელთ არსებული სახსრებიდან გამომდინარე საზოგადოებრივ ცხოვრებასა და საჯარო დებატებზე შესაძლოა მნიშვნელოვან გავლენას ახდენდნენ. შესაბამისად, ამ ორგანიზაციების ფინანსების გამჭვირვალობის უზრუნველყოფა აღმატებულ საზოგადოებრივ ინტერესს წარმოადგენს.“ ყოველივე ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, დასტურდება, რომ ვენეციის კომისიის დასკვნა, როგორც უკვე აღნიშნეთ, გაჯერებულია პოლიტიკური გზავნილებით, მოკლებულია სამართლებრივ და პროფესიულ დასაბუთებას და შეიცავს მთელ რიგ ფაქტობრივ არასწორ ინფორმაციას. საბოლოოდ ვენეციის კომისიას ისიც დააწერინეს, რომ NGO-ებისა და მედია საშუალებების გამჭვირვალობა ცუდი და არადემოკრატიულია, ცხადია ეს ყველაფერი ძირს უთხრის თავად ამ ინსტიტუტის სანდოობას და იმ ღირებულებებს, რომელსაც ის უნდა ემსახურებოდეს. ვენეციის კომისიის პარადოქსული პოზიცია, როგორც NGO-ების ფინანსური შემოსავლებისა და ხარჯების შესახებ ინფორმაცია საზოგადოებისთვის, რომ ეს ინფორმაცია დაფარული უნდა იყოს, სამწუხარო და იმედგამცრუებელია. მზადვარ ამ თემასთან დაკავშირებით უპასუხოთ თქვენს შეკითხვებს. მადლობა. გასაგებია. პირველ რიგში ალბათ უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ რამდენიმე დღის წინ მივიღეთ ვეტო საქართველოს სალომე ზურაბიშვილისგან, რომელიც ფაქტობრივად და თეორიული შანსიც კი არ დატოვა იმ სივრცისთვის, რომ მსჯელობა გაგრძელებულიყო. რთულია ითქვას, რომ ეს დასკვნა, რომელსაც ჩვენ ყველანი დღეს გავეცანით, ტოვებს რაიმე შანსი იმისა, რომ გარკვეული რაციონალური და სამართლებრივად დასაბუთებული ცვლილებები შესულიყო, რადგან ასეთი მათი მხრიდან არ არის წარმოდგენილი. თუმცა უნდა აღინიშნოს აუცილებლად, რომ სალომე ზურაბიშვილმა ეს სივრცე, მისი ვეტოთი აბსოლუტურად დახურა და ამის თეორიული შანსიც კი მოსპო. ეს ხო ქართული ოცნების პირველი პასუხი ვენეციის კომისიის დასკვნაზე, რომელიც სალომე ქურაზბედიანმა გააჟღერა და რომელმაც ვენეციის კომისიის სანდოობა ეჭქვეშ დააყენა. ახლა კი ვრცლად რა დაწერა კომისიამ. ციტატა: „კომისია კანონის ამჟამინდელი ფორმით გაწვევის მკაცრი რეკომენდაციით გამოდის, ვინაიდან მისი ფუნდამენტური ნაკლოვანებები მნიშვნელოვან ნეგატიურ შედეგებს მოიტანს შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებებისთვის, პრივატულობის უფლებისთვის, საჯარო საქმეებში მონაწილეობის უფლებისთვის, ისევე როგორც დისკრიმინაციის აღკვეთისთვის. საბოლოო ჯამში ეს გავლენას იქონიებს ღია ინფორმირებულ საჯარო დებატებზე, პლურალიზმსა და დემოკრატიაზე. ვენეციის კომისია წუხლის გამოთქვას, რომ საქართველოს პარლამენტი არ დაელოდა მის შეფასებას კანონის მიღებამდე, მიუხედავად საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტისა და ევროსაბჭოს გენერალური მდივნის მოწოდებისა. ვენეციის კომისია თვლის, რომ საქართველოს ხელისუფლებამ უნდა განიხილოს არსებული კანონების ცვლილება ევროპულ და საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში.“
Venecijის კომისიამ გაანალიზა კანონის შესაბამისობა მოქმედ საერთაშორისო და ევროპულ სტანდარტებთან. მსგავს საკითხზე მის მრავალწინა მოსაზრებებში შემუშავებულ პრინციპებზე დაყრდნობით. იგი ასკვნის, რომ კანონით დადგენილი შეზღუდვები გამოხატვის თავისუფლების, გაერთიანების თავისუფლებისა და პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობასთან შეუთავსებელია ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მუხლებთან და დადგენილ მკაცრ სტანდარტებთან. გაერო საერთაშორისო პაქტი სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ არ აკმაყოფილებენ კანონიერების, ლეგიტიმურობის, აუცილებლობისა და პროპორციულობის მოთხოვნებს დემოკრატიულ საზოგადოებაში, ისევე როგორც დისკრიმინაციის აკრძალვის პრინციპს. კანონის მიხედვით უცხო სახელმწიფოს ინტერესების გამტარებელ სუბიექტთა დანიშვნა სერიოზული შედეგები აქვს, რადგან ეს ძირს უთხრის როგორც სამიზნე ორგანიზაციების ფინანსურ სტაბილურობასა და სანდოობას, ასევე მათ ოპერაციებს. დამამძიმებელი რეგისტრაციისა და ანგარიშგების მოთხოვნების ერთობლივი გავლენა, რომელიც ზღუდავს სტიგმატიზებული ასოციაციების დაფინანსების ვარიანტებს ეწვდომას. ძიმე ადმინისტრაციულ ჯარიმებთან ერთად მუდმივი მეთვალყურეობა უდავოდ გაართულებს და საფრთხე შეუქმნის ეფექტურ ფუნქციონირებას და დაინტერესებული ორგანიზაციების არსებობას. სახელმწიფოს ხელში თავმოყრილი მუდმივი და სტიგმატიზებული დაბრკოლებები შემაშფოთებელ ეფექტს ქმნის. გამჭვირვალობის შესახებ კანონი იმ ასოციაციებისა და მედიის სტიგმატიზაციის, გაჩუმების და საბოლოოდ მუშაობის შეწყვეტის რისკის ქვეშ აყენებს, რომლებიც თავიანთი სახსრების თუნდაც მცირე ნაწილს უცხოეთიდან იღებენ. იქმნება ძლიერი რისკი იმისა, რომ ზემოქმედების ქვეშ მოექცნენ ასოციაციები და ისეთი მედია, რომლებიც აკრიტიკებენ მთავრობას, რის გამოც მათი დახურვა უარყოფითად იმოქმედებს ღია, ინფორმირებულ საჯარო დებატებზე, პლურალიზმსა და დემოკრატიაზე. იმ შემთხვევაში, თუ არსებული დებულებები არასაკმარისი აღმოჩნდა, საქართველოს ხელისუფლება უნდა განიხილოს არსებული კანონების ცვლილება ევროპულ და საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში. კერძოდ, უცხო ქვეყნების სახელით რეალური წარმომადგენლობითი საქმიანობა შეიძლება დარეგულირდეს ევროპული სტანდარტების შესაბამისად, თუ არსებული კანონმდებლობა არ იქნება ადეკვატური. ვენეციის კომისია კატეგორიულად ურჩევს კანონის ამჟამინდელი ფორმით გაუქმებას, რადგან მისი ფუნდამენტური ხაბეზები გამოიწვევს მნიშვნელოვან უარყოფით შედეგებს გაერთიანებისა და გამოხატვის თავისუფლებებზე, კონფიდენციალურობის უფლებებზე, საჯარო საქმეებში მონაწილეობის უფლებებზე და ასევე დისკრიმინაციის აკრძალვაზე. საბოლოო ჯამში ეს გავლენას მოახდენს ღია ინფორმირებულ საჯარო დებატებზე, პლურალიზმსა და დემოკრატიაზე. ვენეციის კომისია რჩება საქართველოს ხელისუფლებისა და საპარლამენტო ასამბლეის გვერდით ამ კუთხით შემდგომი დახმარებისთვის. მეგობარი, საგანგებო ჩერჩეული ინგლისური აბრევიატურა, რომელიც აჩვენებს, რა შეუძლია მეგობარ შეერთებულ შტატებს. გადატვირთვის ღილა კი გამზადებულია ვაშინგტონში, თვლია, რომ მასზე ხელი საქართველომ უნდა დააჭიროს. თბილისში კი აცხადებ, რომ ყველაფერი პარტნიორების ხელშია. პაკეტში, რომელიც კონგრესში შედის, ყველაფერი, რასაც წლებია საქართველოს სტრატეგიული პარტნიორის განითხოვს. უვიზო მიმოსვლაც, სამხედრო დახმარებაც და ამერიკულ ბაზრებთან გაუმჯობესებული წვდომაც, თუმცა იქვე არის მუქარა სანქციებით. ქართული ოცნების პასუხიც ასეთივე სახიანია. მუქარა არჭრის, წინაპირობები არ მოსწონს. თუმცა თუ ერთი კონგრესმენის ინიციატივა გადაიქცევა უფრო მყარ დოკუმენტად, თუ ეს არის ჩამქრალი საპროტესტო მუხტის გაღუების მცდელობა, თუ შეწყდება შანტაჟი და რევოლუციის მუდმივი მცდელობები, თუ საქართველოს სამართლიანად მოექცევიან და ევროკავშირშიც გაუხსნიან მოლაპარაკებას უკრაინასა და მოლდოვის მსგავსად, არც გამჭვირვალობის კანონი იქნება აუცილებელი და ურთიერთობები სწრაფად დალაგდება. ხელისუფლება ირწმუნება, რომ ის არ ვაჭრობს. ქეთიზანთარაია მოგუყვება, როგორ ფასდება აქტი მეგობარი საქართველოში. ამერიკელი კონგრესმენის მიერ მომზადებულ პროექტს არაერთგვაროვანი შეფასებები მოყვა თბილისში. დღეს მთელი დღის განმავლობაში ხელისუფლების ოპონენტები საუბრობდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის მეგობრების მიერ გამოწვდილი ხელი და ეს შესაძლებლობა და შანსი უნდა იყოს გამოყენებული. რაც შეეხება თავად სახელისუფლებო გუნდს და ამ შეთავაზების ადრესატებს, ხელისუფლების წარმომადგენლები საუბრობდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ როგორც სავაჭრო, ასევე სამხედრო და თავისუფალი მიმოსვლის თვალსაზრისით საქართველოს ურთიერთობების გაღრმავება ამერიკის შეერთებულ შტატებთან სახელისუფლებო გუნდისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტულია, თუმცა ეს საკითხი არ უნდა იყოს ვაჭრობის და წინაპირობების ერთ-ერთი მთავარი თემა. გამჭვირვალობის კანონი არ არის ვაჭრობის საგანი, ასე უპასუხეს ადრესატებმა ამერიკელი კონგრესმენის ინიციატივას. ვრცელი განცხადება ქართული ოცნების პოლიტიკურმა საბჭომ გამოაქვეყნა. სახელისუფლებო გუნდში მიიჩნევენ, რომ ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გაჯანსაღება ამერიკული მხარის სწორქმედებაზეა დამოკიდებული. ამისთვის კი მათივე შეფასებით არა ბუნდოვანი პერსპექტივის მქონე დაპირებები და შანტაჟი, არამედ ქართული სახელმწიფოს და ხალხის მიმართ პატივისცემის გამოვლენაა საჭირო. ხადებაში წერია, რომ წლებია საქართველოს ეგრეთ წოდებული პოლარიზაციის რეჟიმში უწევს ცხოვრება, რაშიც საკვანძო როლს სწორედ გარედან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციები ასრულებენ.
საქართველოს ხელისუფლება არ თამაშობს. Ჩვენ ვიღებთ ინჯივების გამჭვირვალობის შესახებ კანონს იმის გამო, რომ ქვეყნის დამშვიდების სხვა შესაძლებლობას ვეღარ ვხედავთ. Ეს კანონი ჩვენთვის არის არა ვაჭრობის საგანი, არამედ საქართველოს სუვერენიტეტის დაცვის ეფექტური საშუალება. Ქვეყნის სუვერენიტეტით კი ვერავითარ შემთხვევაში ვერ ვივაჭრებთ. Ვერც საქართველოზე უსამართლო თავდასხმას დავტოვებთ უპასუხოდ. Ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა ქართველი ხალხის მიმართ, რომელმაც ქვეყნის მართვის მანდატი მოგვანიჭა. საქართველოს მიმართ ღირსეული დამოკიდებულება სრულიად სხვაგვარად უნდა ყოფილიყო გამოხატული. ამგვარი დამოკიდებულების პირობებში ამერიკის შეერთებული შტატები საქმით დაამტკიცებდა, რომ საქართველო სტრატეგიული პარტნიორია. Კერძოდ, ყოველგვარი პირობების გარეშე საქართველოს მოქალაქეებს ვიზა ლიბერალიზაციას მიანიჭებდა და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას გააფორმებდა. როგორც კანონპროექტიდან ირკვევა, ამერიკის შეერთებულ შტატებს ამის გაკეთება აქამდე შეეძლო, თუმცა საქართველოს და ქართველი ხალხის მიმართ გულგრილ დამოკიდებულებას ავლენდა. ამერიკის შეერთებული შტატები ჩადებდა ფულს ქართულ ეკონომიკაში, რაც მან ბოლოს 2009-11 წლებში გააკეთა, როდესაც სააკაშვილის რეჟიმი ეკონომიკური კოლაფსისგან იყო გადასარჩენი. ამერიკის შეერთებული შტატები უზრუნველყოფდა ინჯევების ქცევის ცვლილებას. კერძოდ, მათი მხრიდან საქართველოს ხელისუფლების ლეგიტიმაციის არაღიარების პოლიტიკის დასრულებას და რევოლუციური გეგმების გვერდზე გადადებას. შეწყდებოდა ევროკავშირის თემის გამოყენება საქართველოს წინააღმდეგ მუდმივი შანტაჟის ინსტრუმენტად. წლის ბოლომდე გაიხსნებოდა მოლაპარაკებები საქართველოსთან, რითაც აღდგებოდა სამართლიანობა უკრაინასთან, მოლდოვასთან და ბოსნია-ჰერცეგოვინასთან მიმართებით. სიტყვების ნაცვლად მოქმედება სწორედ ამას ელოდება მართველი პარტია ახლა შტატებისგან. ქართული ოცნების ლიდერების განცხადებით სახელისუფლებო ძალა მსგავს ინიციატივებს მიესალმება, თუმცა მათთვის მთავარი კონკრეტული ნაბიჯებია. ეს არ უნდა დარჩეს უბრალო სიტყვებად, გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები. ეს არის ვიზა ლიბერალიზაცია ამერიკასთან, ეს არის სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავება, ეს არის პირდაპირი ფრენები. თუ ეს მიდგომა და დამოკიდებულება იქნება და დავინახავთ ჩვენ სტრატეგიული პარტნიორისგან არა მხოლოდ სიტყვებით და ჯერ არავინ არ იცის ეს ინიცირებული კანონპროექტი სად იქნება და რა დონემდე მივა, თუ კი ჩვენ დავინახავთ უკვე კონკრეტულ ნაბიჯებს, ეს შეუძლიათ გადადგან, რა თქმა უნდა კანონის აუცილებლობაც არ იქნება საჭირო. ამერიკელი კონგრესმენის ინიციატივის შესახებ ცნობილი გამოცემა პოლიტიკოსგან გახდა. სტატიაში წერია, რომ ამერიკელი კანონმდებლის მიერ მომზადებული პროექტის მიხედვით შესაძლოა საქართველოს შტატებისგან სავაჭრო და სამხედრო პაკეტები მიიღოს. ასევე ვიზა ლიბერალიზაციაზე დაიწყოს საუბარი, თუმცა ამისთვის პირობების შესრულებაა საჭირო. ჯო ვილსონის პროექტით ერთ-ერთი წინაპირობა საქართველოს ანტიდემოკრატიული კურსის შეცვლას უკავშირდება. ინიციატივის მიხედვით პროგრამის ამოქმედება შტატების მიერ საქართველოს დემოკრატიის გამყარების მხრივ წინსვლის, სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების ჩატარების დადასტურება სჭირდება. ასევე ამერიკამ უნდა აღიაროს ისიც, რომ წინა საარჩევნო გარემო დაბალანსებული იყო. შესაძლებლობა, რომელიც გამოყენებული უნდა იყოს, ასეთია ხელისუფლების ოპონენტების შეფასება. ოპოზიციაში ამბობენ, რომ თუ მართველი პარტია გზავნილს არ მიიღებს, ეს ქვეყნის ინტერესების მიზანმიმართული დაზიანება იქნება. ამ შანსის ხედიდან გაშვება, ეს არის ეროვნული ინტერესების ღალატი და თუ კი იმას გონია, რომ ისტორიაში სხვა სახელით ჩაიწერებიან ამ უნიკალური შესაძლებლობის ხელიდან გაშვების შემთხვევაში, ყველა ძალიან ცდება. ისე რუსული კანონის მიღებას აპირებენ? ისევ აპირებენ, რომ საქართველო ააცილონ დასავლური განვითარების გზას და ეს საოცარი პერსპექტივა ჩაუხშონ და მოუკლან საქართველოს. იმისთვის, რომ ეს მოვიდეს მოქმედებაში, აუცილებელია ღია თქვათ ხელისუფლების ცვლილება. ძალიან მნიშვნელოვანია ეს შეთავაზება და ეს ადასტურებს იმას, რომ ამერიკა და ამერიკელი ხალხი დგას ქართველი ხალხის გვერდით. ინიციატივის მნიშვნელობაზე საუბრობენ გირჩიც, თუმცა მიაჩნიათ, რომ პოლიტიკოსების ნაწილი ამ კანონპროექტს იმაზე მეტად რეალურად წარმოაჩენს, ვიდრე ის ამ ეტაპზეა. თუ ეს ინიციატივა ოდესმე მართლა მაგიდაზე სერიოზულად დაიდება, ამ ქვეყანაში მეგონი არ მოიძებნება ადამიანი, ვინც გაბედავს და უარსტყვის ამას. საბოლოო ჯამში ერთი ადამიანის ინიციატივა არ არის საკმარისი, რომ ეს სერიოზულად იყოს აღწერილი. კონგრესში წარდგენილი დოკუმენტი, რომ ჯერ მხოლოდ ინიციატივა, ამაზე საუბრობენ საპარლამენტო უმრავლესობაში. ამბობენ, რომ ოპოზიციის ნაწილი ცდილობს საზოგადოებრივ აზრზე გავლენა მოახდინოს და მოქალაქეებს ვირტუალური რეალობა შესთავაზოს. მიზეზი კი საპროტესტო მუხტის აწევა. ზუსტად მე ვთვლი ამისთვის იყო ეს გადმოგდებული მაშველი რგოლად, რომ მუხტი ქუჩაში აწიონ. ის რომ რადიკალური ოპოზიცია ყოველთვის ცდილობს ვირტუალური რეალობა საზოგადოებას შეასახოს რეალობად, ეს
ფაქტიც მეტყველებს. ოდესაც ერთი კონგრესმენის წინადადება ოფიციალურად მიიღო და უნდა რომ შეასაღოს ქართულ საზოგადოებას, თითქოს ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია. რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ, მაგრამ რა თქმა უნდა, არა იმის ხარჯზე, რომ ჩვენ სუვერენიტეტზე უარს ვიტყვით და ვასალები ვიქნებით. დღეს ამ თემაზე საუბარი თან ცოტა არისო და შანტაჟის ენით არის კიდევ ერთხელ ჩემი აზრით ცდელობა იმისა, რომ ქვეყანაში სიტუაციის დაძაბვას შეეწყოს ხელი. მიგვაჩნია, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ხელს არც აქამდე არ უშლი და არაფერი ხელს, რომ მოეხდინა საქართველოსთან იმ, ასე ვთქვათ, პაკეტების რეალიზაცია, რაზეც ამ წერილში არის საუბარი. ამერიკელი კონგრესმენის მიერ მომზადებულ აქტს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. მამუკა მდინარაძე მიიჩნევს, რომ ახლა დაინტერესებული მხარეები ცდილობენ ერთი კონგრესმენის ინიციატივა შტატების პოზიცია წარმოაჩინონ. ის, რასაც ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია ცდილობენ დღეს გაყიდონ, ჯერჯერობით მხოლოდ ერთი კონგრესმენის ინიციატივაა, რომლის მსგავსი არაერთი დაინიცირებულა, თუმცა უშედეგოდ. ინიციატივა ერთდროულად შეიცავს მუქარას და ქვეყანასთან ვაჭრობას მის სუვერენიტეტზე, მუქარას სანქციებით, ვაჭრობას ვიზა ლიბერალიზაციით, სამხედრო დახმარებით და თავისუფალი ეკონომიკური ურთიერთობებით. რეალურად ამ სატესტო ინიციატივის მიზანია ჩამქრალი საპროტესტო მუხტის ხელახლა გაღვივება. ის ახალი მაშველი რგოლია ჩამოშლილი ოპოზიციისთვის, ვხედავთ მათ შესაბამის ისტერიულ რეაქციებსაც. წარმოუდგენელია მეგობარი ქვეყნის კანონმდებლობისგან სანქციებით მუქარას და ქვეყნის ბედზე და მის სუვერენიტეტზე ვაჭრობაც. სტრატეგიული პარტნიორობა და მეგობრობა ნიშნავს, რომ უვიზო მიმოსვლაც, თავისუფალი ეკონომიკური ურთიერთობები და პირდაპირი ფრენებიც გაიხსნას ყოველგვარი ვაჭრობისა და მუქარის გარეშე, რაც ჩვენი არაერთგზის მოწოდებაც იყო. სანაცვლოდ გაუმჭვირვალობისა და დამოუკიდებლობაზე უარის თქმის მოთხოვნა კიდევ უფრო მიუღებელია, ვიდრე აქამდე უსაფუძვლო უარი ზემოთ ჩამოთვლილ პარტნიორულ საკითხებზე. ეს ყოველწლიური გამუდმებული ხელოვნური ტურბულენტობა და რევოლუციების მცდელობები ამ ქვეყანაში უნდა დაასრულდეს და ჩვენ მეგობრებისგან ამაში მხარდაჭერას ველით და არა პირიქით. რესპუბლიკელი კონგრესმენის მიერ მომზადებული დოკუმენტი ჯერ მხოლოდ პროექტია იმისთვის, რომ კონგრესმა ინიციატივას კანონის ძალა მიანიჭოს, შესაბამისი პროცედურებია გასავლელი. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის ინიცირების, მისი განხილვის და უკვე საბოლოო დამტკიცების შემდეგაც და ამ დრომდეც პარტნიორების მხრიდან მუდმივად ისმის იმის შესახებ, რომ ეს ნაბიჯი იქნება ბარიერი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე, თუ რა გავლენა ექნება ამ კანონს უკვე ნატოსკენ მიმავალ გზაზე. ეს კითხვა დაუსვეს ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ძალების გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელს. ჩვენ ღრმად შეშფოთებულები ვართ და ვაკვირდებით რუსეთის გავლენას საქართველოზე. ჩვენ ვრჩებით საქართველოს სუვერენიტეტის ერთგულები. გასულ კვირას შევხვდით ჩემს კოლეგებს, ნატოს წარმომადგენლებს და ვისაუბრეთ იმაზე, რომ ჩვენ უნდა განვაგრძოთ მუშაობა არა მხოლოდ ნატოს წევრი ქვეყნების დამოუკიდებლობის დასაცავად, არამედ საერთო უსაფრთხოების შესანარჩუნებლად ევროპაში. მე ვერ ჩავერევი საქართველოს პოლიტიკაში და ვერ მივიღებ გადაწყვეტილებას, თუმცა ჩემი გადმოსახედიდან შემიძლია ვთქვა, რომ ეს პროცესი ეხება სხვადასხვა ერების საერთო უსაფრთხოებას და მოქალაქეების უფლებებს. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი პარლამენტმა, დეპუტატებმა, საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა მიიღეს გასულ კვირას. მადლობა, ქეთი ზანთარაია საუბრობ და შეერთებული შტატების რეაქციებზე, მათ შორის იმ აქციებზე, რომელიც კონგრესშია ინიცირებული. უცხოური გავლენის აგენტების შესახებ კანონი დებატების საგანი ხდება მეზობელ თურქეთში, თუმცა პაკეტი, რომელიც თურქეთის პარლამენტს 1 ივლისს წარედგინება, ბევრად მკაცრია და ეს ჯარიმების გარდა სისხლის სამართლის პასუხისგებლობასაც ითვალისწინებს, მათ შორის საუბარია უვადო პატიმრობაზე. კანონპროექტის მიხედვით უცხოური გავლენის აგენტი ჯაშუშს ნიშნავს. რა არის ჯაშუშობა? ამის განსამარტად თურქეთის სახელმწიფო სადაზვერო სამსახურმა ვიდეოც გაავრცელა, სადაც ნათქვამია, რომ ჯაშუშობა სხვა ქვეყნის ინტერესების გატარება, რაც დანაშაულია და ისჯება. უფლება დამცველები, მათ შორის ორგანიზაცია რეპორტიორების საზღვრების გარეშე, აცხადებს, რომ ერდოღანის მთავრობის ინიციატივა მიმართულია გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვისკენ და სამართლებრივი საბაბია ხელისუფლებისთვის სამოქალაქო საზოგადოებაზე ზეწოლისთვის. თურქული კანონი იმოქმედებს ქვეყნის საზღვრებს გარეთაც, რადგან ცვლება ასევე ეხება თურქეთის მოქალაქეებს, რომლებიც სხვა ქვეყანაში სხვადასხვა ორგანიზაციაში საქმიანობენ.
საწავიდნენ მელია და გვარამი ერთად დასასვენებლად ყველაზე მწვავე პოლიტიკური უნებათა ღელვის დროს თუ ახალი დირექტივების მისაღებად. კვიპროსში არ არიან და არც დავით კეზერაშვილს ხვდებიან. პარტია ახალი უარყოფს შეხვედრებს თავდაცვის ყოფილ მინისტრთან, თუმცა არ აკონკრეტებს სად და ვისთან და რა მიზნით იმყოფებიან საქართველოს ფარგლებს გარეთ მისი ლიდერები. საკუთარ ადგილსამყოფელზე არც დავით ნიკა მელია საუბრობს, მაგრამ ხაზგასმით გამორიცხავს დავით კეზერაშვილთან კავშირს. ხელისუფლებას ეჭვი აქვს, რომ ოპოზიციის ეს ნაწილი ახალ სპონსორს ეძებს. გადაწყვიტეს, რომ არაბული რუჯი მოუხდება ძალიან ამ საპროტესტო აქციას. მართველ გუნჩი ფიქრობენ, რომ რევოლუციის წარუმატებელი მცდელობის შემდეგ პარტია ახალის ლიდერებმა დასვენება და ახალი სპონსორების მოძებნა გადაწყვიტეს. საუბარია ნიკა მელიასა და ნიკა გვარამიას დუბაიში სავარაუდო ვიზიტზე, რომელიც კურიერისთვის გახდა ცნობილი. ან მიდიხარ შესაბამისი თანხისთვის, ლაფინასავა მოიძიო მოიპო და აქ ვერ ხვდები ადამიანებს და თვალ მოფარებულად შეხვდე შენ პოტენციურ სპონსორებს თუ პატრონებს. არ მიდიხარ დასასვენებლად, სხვა ვარიანტი არ არსებობს. წყობა არ აკმაყოფილებთ ჩვენი შავი ზღვა და გადაწყვიტეს სპარსეთის ყურეში ტალღებში განბანონ თავიანთი ცოდოები, როგორც ჩანს, რევოლუციური. სენა აშალეს, ახალგაზრდები არ დატოვეს და თვითონ წავიდნენ ქვეყნის გარეთ. რა მიზან შეიძლება ემსახურებოდეს მათი წასვლა? დიდი ალბათობით წასულები არიან მაგალითად რაღაც გარკვეული დაფინანსების მისაღებად, თავიანთ პატრონებისგან, იმისათვის რომ შემდგომ ეს ფინანსები ჩამოიტანონ და ისე და ისე ამ რევოლუციურ პროცესებს შეუწყონ ხელი. საპარლამენტო უმრავლესობაში დღეს არც ის გამორიცხეს, რომ მელია გვარამიას ტანდემი ქვეყნის ფარგლებს გარეთ დავით კეზერაშვილის ფინანსური დახმარების მოსაპოვებლად წავიდა. თუ წავიდნენ მხოლოდ იმაზეა საუბარი, რომ ვიღაცას დაასრო ნიკე კეკლუცონ თავიანთ უცხოელ პარტნიორებს და ფულიც მეტი გამოძალონ. ჩვენ ვიცით, რომ კეზერაშვილი ოფიციალურად აცხადებდა, რომ ის აფინანსებს პოლიტიკურ პროცესებს საქართველოში. ეხლა ფულის ყულაბა არის კეზერაშვილი ამ შემთხვევაში და რა თქმა უნდა ეხლა საწავლენ ფული უნდა აქციებზე. ხალხის ზალის ვერსიას დღეს სოციალურ ქსელში აბსურდული უწოდა თავად ნიკა მელიამ. მან კიდევ ერთხელ განმარტა, რომ მისი აზრით რაც უფრო შორს იქნება კეზერაშვილი ქართული პოლიტიკისგან ქვეყნის მომავლისთვის უკეთესია. მელიას არაფერი უთქვამს რა მიზნით დატოვა ქვეყანა გვარამიასთან ერთად. მათ უცხოურ ვოიაჟზე საუბარი არ სურთ არც ახალის წევრებს. პარტიაში ვერ უარყოფენ, რომ ლიდერები საქართველოში არ იმყოფებიან, თუმცა რა მიზნით წავიდნენ ისინი ქვეყნიდან მაშინ, როდესაც თბილისში თვეზე მეტია საპროტესტო აქციები იმართება, ამ კითხვაზე პასუხი არ აქვთ. მათი გადაადგილებაზე თავად გასცემენ პასუხს. შენ რა ინფორმაცია გაქვს? ეხა არიან საქმე. ანუ მე რა ინფორმაცია აქვს? ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. თავად გასცემენ ეს ადამიანები პასუხს. დავით კეზერაშვილთან არც ერთ მომენტში არ ვაპირებ შეხვედრას, რაღაცა ფორმატების განხილვას და ასე შემდეგ. რამიზნით დატოვეს ახალის ლიდერებმა საქართველო არიციან კოლეგა ოპოზიციურ პარტიებში? ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ პოლიტიკური ვითარება ახალ ოპოზიციურ კონფიგურაციებს მოითხოვს, რაც პოლიტიკოსების მხრიდან მეტი აქტიურობის საჭიროებას აჩენს. დემოკრატიული ძალები, ოპოზიცია აპირებს გაერთიანებას, ამისთვის ჩვენ მუშაობთ. არ ვიცი ცალკეული პოლიტიკოსები სად მიდიან, სად მოდიან. ერთი ვიცი, ჩვენ გვაქვს კონკრეტული დღის წესრიგი. არ ვიცი, არ მაქვს ინფორმაცია და მე ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. მელია გვარამია და სხვა ყოფილი ნაციონალები იდეურად კვლავ სააკაშვილის პარტიის ორბიტაზე რჩებიან. ასე აფასებს სახელისუფლებო პარტია ოპონენტების ახალ პოლიტიკურ ტაქტიკას. შესაბამისად, მართველ გუნჩი ახალის ლიდერების ხმედება არ უკვირდა, არც იმას გამორიცხავენ, რომ წინასაარჩევნოდ ბიულეტინზე საზოგადოებამ კვლავ გაერთიანებული ნაციონალური მოძრაობა იხილოს. ცხადია, რომ იმ ყველაფრის უკან, რასაც ხედავთ ახლა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, ერთ-ერთი დამფინანსებელი კეზერაშვილი, ალბათ ფინანსებთან დაკავშირებით იქნება საუბარი. ნაციონალური მოძრაობის შიგნით რაიმე განსაკუთრებული პრინციპული განსხვავება მათ პოლიტიკურ თუ მსოფლმხედველობრივ თუ ქცევით საკითხებში არ არსებობს. ამიტომ ხანდახან ტაქტიკური თვალსაზრისით და პირადი გაუგებრობის გამო გაიყოფიან თუ შეიკრებიან ისე, ამით რო იტყვიან, ჯამი არ იცვლება. რა კონფიგურაციით მივლენ არჩევნებამდე ოპოზიციური პარტიები ჯერ ცნობილი არ არის. უცნობი რჩება რა მიზნით გაემგზავრნენ ქვეყნის ფარგლებს გარეთ პარტია ახალის ლიდერები.
42 კილოგრამი კოკაინი, 15 მილიონი ევროს ნარკოტიკი ბანანებთან ერთად საქართველოს გავლით ეკვატორიდან ევროპაში უნდა წასულიყო. ტრანზიტი ჩაიშალა, კონტეინერები საქართველოს ერთ-ერთ პორტში დააპატიმრეს. არსახელდება რომელია ფოთი თუ ბათუმი, თუმცა ზუსტად ერთი წლის წინ იტალიის პოლიციამ სპეცოპერაციის დროს 800 მილიონი ევროს ღირებულების კოკაინი ამოიღო, რომელიც ასევე ეკვატორიდან კალაბრიისა და ბათუმის პორტების გავლით სომხეთში უნდა გასულიყო. ჯერჯერობით უცნობია, რომელი ნარკოკარტელი ცდილობს საქართველოს სატრანზიტო პოტენციალის გამოყენებას, თუმცა ქვეყანაში მიმდინარე სპეცოპერაციის შედეგად ცნობილი გახდა იმ პირის ვინაობა, რომელიც ქვეყნის შიგნით არსებული შავი ბაზრის 50%-ს ნარკოტიკებით ამარაგებს. ის საქართველოს მოქალაქეა 62 წლის. ჩხრეკისას ამოღებულია კოკაინიც, MDM-იც და ექსტაზიც. 42 კილოგრამი კოკაინი ორგანიზებული ჯგუფის წევრებს ეკვადორიდან საქართველოს გავლით ევროპაში უნდა გადაიტანათ. ქართველმა სამართალდამცველებმა ტრანსნაციონალური დანაშაული გახსნეს. გამოძიების ინფორმაციით უცხო ქვეყნის მოქალაქეები განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკს ბანანით დატვირთულ სასაზღვრო კონტეინერში მალავდნენ. ქსენებული სისხლის სამართლის საქმეზე გრძელდება ოპერატიული და საგამოძიებო მოქმედებები. ნარკოტრანზიტში ჩართული ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრების გამოვლენისა და მათი დაკავების მიზნით. განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ნარკოტიკის რეალიზაციისთვის პოლიციამ თბილისში 1963 წელს დაბადებული პირი დააკავა. მისი ბინიდან და პირადი ჩხრეკისას სამართალდამცველებმა 4 კილოგრამი კოკაინი, 10 კილოგრამი MDMA და 27000 აბი ექსტაზი ამოიღეს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულს ინტერნეტ მაღაზია ჰქონდა. სხვადასხვა დასახელების ნარკოტიკულ საშუალებებს კი ეგრეთ წოდებული დადების მეთოდით ყიდდა და შავი ბაზრის 50%-ზე მეტ სამარაგებდა. სამართალდამცველების მიერ აღმოჩენილი და განეიტრალებული იქნა ერთ-ერთი მსხვილი ინტერნეტ ნარკოსარეალიზაციო მაღაზია, რომელიც ეგრეთ წოდებული შავი ბაზრის 50%-ზე მეტს ამარაგებდა. აღნიშნულ მაღაზიას მართავდა ასევე დადების მეთოდით განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციას ახდენდა. ჩვენს მიერ დაკავებული 1963 წელს დაბადებული საქართველოს მოქალაქე. თბილისსა და რეგიონებში ჩატარებული სპეცოპერაციების პარალელურად სამართალდამცველებმა მოსამართლის განჩინებით ფარული ვიდეო მასალაც გადაიღეს. მოპოვებულ მტკიცებულებებში საკონტროლო შესყიდვები ჩანს. მაისისთვის მონაცემებით ნარკოდანაშაულისთვის სულ 77 პირია დაკავებული, მათ შორის 23-ს გამოძიება რეალიზაციას ედავება. ჰეროინი, MDMA, ალფა პვპ, მეტამფეტამინი, ჰაშიში და ფსიქოტროპული ნივთიერებები პოლიციამ ბრალდებულების, ბინების და ავტომობილების ჩხრეკისას ამოიღო. საქმეში დევს სავარაუდოდ რეალიზაციის შედეგად მიღებული დიდი ოდენობით თანხაც. საქართველოს მოქალაქეების გარდა დაკავებულებს შორის არიან ირანის, თურქეთის, რუსეთის, ინდოეთის და ნიგერიის მოქალაქეებიც. წარდგენილი ბრალი 20 წლამდიან უბადო პატიმრობას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ყველა ფაქტზე ამდრომდე საგამოძიებო მოქმედებები ტარდება და სავარაუდოდ დაკავებულთა რაოდენობაც უახლოეს დღეებში გაიზრდება. გრიპის შემთხვევების უჩვეულოდ მაღალი მაჩვენებელი მაისის თვეში პირველად წელიწადის ამ დროს საქართველოში სეზონური გრიპები გადავლილი არ არის. ყველაზე მეტად ცირკულირებს B-ტიპი, თუმცა გავრცელებულია სხვა რესპირატორული დაავადებებიც. საუბარი 10-მდე სხვადასხვა ვირუსზე, ამაზე მეტყველებს მიმართვიანობის გაზრდა კლინიკებშიც. მაღალი ტემპერატურა, ხველა, სხვადასხვა გართულებებით, მათ შორის ფილტვების ანთება, ყველაზე მეტად ამ სიმპტომებით საავადმყოფოებში ბავშვები ხვდებიან, თუმცა არის ერთი კარგი ამბავიც, უკვე 4 კვირაა საქართველოში კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევები არ დაფიქსირებულა. გრიპის ლაბორატორიულად დადასტურებული მაღალი მაჩვენებელი გაზაფხულის ბოლოს პირველად დაფიქსირდა. ორი კვირის მონაცემებით A-ტიპი B ვარიანტმა ჩაანაცვლა და ისევ ცირკულირებს ქვეყანაში. ექიმების ინფორმაციით შესწავლილი ნიმუშების 28% სწორედ სეზონური ვირუსია. ამ პერიოდის საკმაოდ უჩვეულოა გრიპის ვირუსის შემთხვევები, როგორც წესი აპრილის თვიდან ერთეულია, ან საერთოდ არ ხდება. ლაბორატორიულად დადასტურებულ შემთხვევებს შორის 28%, ანუ ყველაზე უფრო გავრცელებულს წარმოადგენს სწორედ გრიპის ვირუსი. კერძოდ მისი B-ტიპი. დადასტურებული შემთხვევების გაზრდილი რაოდენობა სამედიცინო დაწესებულებებზე უკვე აისახა. ციციშვილის პედიატრიულ კლინიკას დღის განმავლობაში გრიპით ინფიცირებული 40-ზე მეტი მოზარდი მიმართავს. ადგილები შეზღუდული იყო დღეს ბავშვთა ცენტრალურ საავადმყოფოშიც.
Zimet armi dinareobs, magram guitsebs pneumoniebi, romlebis gripis shemdgomi gartulebebis sakhit ari. Shemosla klinikashi ar shemtsirebula, sadgats 40-45 patsientamde akitkhavs gadaudebeli dakhmarebis ganqopilbas, ambulatoriul natsesi upro meti ari momartvianoba, tumtsa adgilebi guak ara mak iseti gadatvirtso am etapze ro adgilebi arikos. Momartvianoba ari zalyan magali, chvens klinikashits ari ond vtsilobt ro rat sheileba ისეთი მძიმე შემთხვევები ამ ეტაპზე გრიპის და სხვა ვირუსების იშვიათია შედარებით. მიმართვიანობა გაზრდილია სხვა სამედიცინო დაწესებულებებშიც. ინფექციურ საავადმყოფოში ბოლო ორი კვირის განმავლობაში გრიპით ინფიცირებული ყველა ასაკის პაციენტი მიდის კლინიკას რესპირატორული სენსიტიური და რინოვირუსის სიმპტომებითაც აკითხავენ. საკმაოდ ბევრი ვირუსების ჯგუფმა მოიყარა თავი. არ არიან მძიმე, არ მიმდინარეობენ იშვიათ შემთხვევის გარდა ქვემო სასუნთქი გზების ინფექციით და ძირითადად არ არის ზედა სასუნთქი გზების ინფექცია ეს. Თუ არ არის რა თქმა უნდა ფონური დაავადება და ხანდაზმული ასაკი. საწოლ ფონდთან მიმართებაში არანაირი პრობლემა არ არის. რა გახდა სეზონური ვირუსების გახანგრძლივების მიზეზი? ექიმები გრიპის გავრცელების ამგვარ ფორმებს პოსტპანდემიურ პერიოდს უკავშირებენ. კორონავირუსის საწინააღმდეგო ღონისძიებებმა ასევე გრიპზეც დადებითად იმოქმედა. ამით ჩვენ მივიღეთ ორ ნახევარი წლის განმავლობაში მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, რომელსაც საერთოდ არ ჰქონდა შეხება გრიპის ვირუსთან, ასე რომ ამ შეზღუდვების მოხსნამ განაპირობა სწორედ გახანგრძლივება რესპირაციული ვირუსული ინფექციების სეზონის. საქართველოში ამ სეზონზე დაახლოებით 10-მდე სეზონური ვირუსი ცირკულირებს. ექიმები გრიპის შემთხვევების კლების ზუსტ დროს ვერ ასახელებენ, თუმცა ერთი თვის პერიოდში ლაბორატორიული მონაცემების შემცირებას ვარაუდობენ. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ხაზინამ საქართველოს ბაზრის განვითარების წარმატებულ მაგალითად დაასახელა. IBRD-ის ხაზინამ და საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ერთობლივ ღონისძიებაზე ოფიციალურად წარადგინეს დოკუმენტი, რომელშიც მოცემულია საქართველოს ფინანსური ლანდშაფტის ფორმირებაში IBRD-ის ეროვნული ბანკის და ადგილობრივი ფინანსური ინსტიტუტების ჩართულობის ანალიზი. IBRD-ის ხაზინის მიერ წარდგენილ დოკუმენტში კიდევ ერთხელ არის ხაზგასმული, რომ საქართველო პატარა ქვეყნის საინტერესო მაგალითია ღია ეკონომიკით და ფინანსური სექტორით, რომელმაც ყველა წინააღმდეგობის მიუხედავად წარმატებას მიაღწია. ჩემთვის მთავარია, რომ ეს იყოს შესანიშნავი შეჯამება იმ წარმატების, რომელიც მიღწეულ იქნა საქართველოს მიერ მისი საფინანსო სისტემის განვითარების გზაზე. ჩვენ ვნახეთ მონეტარული პოლიტიკის ჩარჩოს ცვლილება, ის ძირეული სამუშაო, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ადგილობრივი ვალუტის განვითარებას. ანგარიშში ასევე მოთხრობილია იმ ნელი და მყარი პროგრესის შესახებ, რომელსაც მივახციეთ ეროვნულ ბანკთან მუშაობით და რომელიც ეხებოდა ფინანსური სისტემის მიერ საკუთარი ეკონომიკის დაფინანსების უნარის გამომუშავებას. ფიქრობ, საქართველოს მიერ გადადგმული წარმატების ნაბიჯები ფენომენალურია. ნამდვილად, რეგიონში გამოირჩევით პოზიტიური მხრივ და ის, რაც საქართველომ გააკეთა როგორც ღია ეკონომიკის მქონე მცირე ქვეყანამ, აბსოლუტურად უმაღლესი კლასი. ჩვენთან განსაკუთრებით აქტიური თანამშრომლობა გვაქვს IBRD-სთან ფინანსური ბაზრების განვითარების თვალსაზრისით და დღევანდელი ნაშრომი, რაც პირველად იქნა წარდგენილი ამ აუდიტორიაში, სწორედ ამ წლიან ძლიერ თანამშრომლობას ასახავს. ევროპის განვითარების ბანკის როლი ძალიან დიდი არის, იმიტომ რომ ეს საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაცია ძალიან ეხმარება საქართველოს ბაზარს ახალი ინსტრუმენტების დანერგვაში, როგორიც არის დერივატივები, როგორც სავალუტო დერივატივები, ასევე საპროცენტო დერივატივები. აქტიურები არიან საქართველოს ბაზარზე ევროპულ ვალუტაში ფასიანი ქაღალდების გამოშვებით. აგის სასამართლოს სკანდალშია სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორი ჰამასის ლიდერებსა და ნეთანიაჰუს შორის ტოლობის ნიშანს სვამს. ორივე დამნაშავეა კარიმ ხანი ტერორისტული ორგანიზაციის ლიდერების და ისრაელის პრემიერის დაკავების ორდერის გაცემას ითხოვს, თუმცა სანაცვლოდ შეერთებულმა შტატებმა შესაძლოა ჰააგის სასამართლო დაასანქციროს. ვაშინგტონსა და ბრიუსელში ამ საკითხზე რადიკალურად განსხვავებული პოზიციებია. ჯოზეფ ბორელი თვლის, რომ ყველა ქვეყანა, ვისაც ჰააგის წესდება რადიფიცირებული აქვს, ვალდებულია შეასრულოს საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებები.
ისრაელის პრემიერ-მინისტრი და თავდაცვის მინისტრი პასუხისგებლები არიან საერთაშორისო დანაშაულებისთვის. ღაზაში ისრაელის იერიშებიდან 7 თვის თავზე სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორი კარიმ ხანი ისრაელის პრემიერ-მინისტრის, თავდაცვის მინისტრის და ჰამასის ლიდერების დაკავების ორდერის გაცემას ითხოვს. საუბარია ომის დანაშაულებსა და კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაულზე. პროკურორმა მისი ოფისის მიერ შეგროვილი მტკიცებულებების საფუძველზე დაასკვნა, რომ ნეთანიაჰუმ და გალანტმა ღაზაში შიმშილი იარაღად გამოიყენეს. დანაშაულები მოიცავს მშვიდობიანი მოსახლეობის შიმშილს, სასტიკ მოპყრობას, განზრახ ტანჯვას და წამებას, სხეულის და ჯანმრთელობის სერიოზულ დაზიანებას, განზრახ მკვლელობასა და მშვიდობიან მოსახლეობაზე თავდასხმას. ასევე კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებებს არაადამიანური ქმედებების ჩადენისა და არაკანონიერი ომის მეთოდების გამოყენების გამო. რეალობის სრული დამახინჯება და ახალი ანტისემიტიზმის მაგალითი, რომელიც კოლეჯების კამპუსებიდან ჰააგაში გადავიდა, სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორის განცხადება ისრაელში ამ სიტყვებით გააკრიტიკეს. ბენიამინ ნეთანიაჰუ აცხადებს, რომ ჰამასსა და ისრაელის სამხედრო ძალებს შორის ტოლობის ნიშანი არ არსებობს. როგორ ბედავთ ისრაელის თავდაცვის ძალების ჯარისკაცების შედარებას ჰამასის მონსტრებთან? როგორ ადარებთ ჰამასს, რომელმაც მოკლა, დაწვა, დახოცა, გააუპატიურა და გაიტაცა ჩვენი ძმები და დები, ისრაელის თავდაცვის ძალების ჯარისკაცებს, რომლებიც იბრძვიან სამართლიან ომში და რომლებიც უბადლოები არიან თავიანთი მორალით? ჰააგის სასამართლოს პროკურორის გადაწყვეტილებით ისრაელის მსგავსად აღშფოთებულია შეერთებული შტატებიც. ისრაელს ღაზაში ხდება პრეზიდენტ ბაიდენისთვის გენოციდი არ არის. მან საკუთარ სიტყვაში ისრაელის მიმართ ურყევი მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოხატა. წარმომადგენელთა პალატის სპიკერმა კი დაიმუქრა, რომ ჰააგის სასამართლოსა და მის ხელმძღვანელობას ამ გადაწყვეტილების საპასუხოდ სანქციებს დაუწესებს. ბენიამინ ნეთანიაჰუს და მისი მთავრობის წარმომადგენლებს შეხვდნენ დონალდ ტრამპის საგარეო პოლიტიკის მრჩევლები. ნება მომეცით გარკვევით განმარტო. რასაც არ უნდა გულისხმობდეს ეს პროკურორი, ისრაელსა და ჰამას შორის არ არსებობს ტოლობის ნიშანი. ეს არ არის გენოციდი. ჩვენ ყოველთვის ვიქნებით ისრაელის გვერდით მისი უსაფრთხოების დაცვაში. კონგრესი განიხილავს ყველა ვარიანტს, მათ შორის სანქციებს, რათა დაისაჯოს ჰააგის სასამართლო. თუ ჰააგის სასამართლოს მიეცემა უფლება დაემუქროს ისრაელელ ლიდერებს, ჩვენი ლიდერები შეიძლება იყვნენ შემდეგი: საერთაშორისო ბიუროკრატებს არ უნდა მიეცეთ იმის შესაძლებლობა, გამოიყენონ კანონი დემოკრატიული ქვეყნების ძალაუფლების უზურპაციისთვის, რომლებიც მხარს უჭერენ კანონის უზენაესობას. ჰააგის პროკურორის განცხადებამ აზრი ორად გაყო ევროპის კონტინენტზე. საფრანგეთი ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებას ისრაელის პრემიერისა და ჰამასის ლიდერების დაპატიმრების ორდერის მოთხოვნის შესახებ მხარს უჭერს. გერმანია კი ვერ ხედავს ჰამასსა და ისრაელს შორის ტოლობის ნიშანს. ყველა სახელმწიფო, რომელმაც მოახდინა ჰააგის სასამართლოს წესდების რატიფიცირება, ვალდებულია შეასრულოს სასამართლოს გადაწყვეტილებები. ეს კი ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტის ჟოზეფ ბორელის პოზიცია კარიმ ხანის განცხადებაზე. მე ვითვალისწინებ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორის გადაწყვეტილებას, მიმართოს ჰააგის სასამართლოს წინა სასამართლო პალატას, იაჰია სინვარის, მუჰამედ დეიფის, ისმაილ ჰანიეს, ბენიამინ ნეთანიაჰუსა და იოავ გალანტის დაკავების ორდერისთვის. ჰააგის სასამართლოს, როგორც დამოუკიდებელი საერთაშორისო ინსტიტუტის მანდატი არის საერთაშორისო სამართლის მიხედვით ყველაზე მძიმე დანაშაულებების დევნა. ყველა სახელმწიფო, რომელმაც მოახდინა ჰააგის სასამართლოს წესდების რატიფიცირება, ვალდებულია შეასრულოს სასამართლოს გადაწყვეტილებები. კარიმ ხანის მიმართვა სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლომ უნდა განიხილოს. სასამართლომ უნდა თქვას საბოლოო სიტყვა, არის თუ არა საკმარისი მტკიცებულებები დაკავების ორდერების გასაცემად. ირანში საყოველთაო გლოვის მეორე დღეა. პრეზიდენტს, რომელიც ძალიან ახლოს იყო ქვეყნის უმაღლეს სტატუსთან, გამხდარიყო ირანის სულიერი ლიდერი ხუთ ჩაბათს ასაფლავებენ. აზერბაიჯანის საზღვართან ვერცხლის კატასტროფის შედეგად დაღუპულ იბრაჰიმ რაის მშობლიურ ქალაქში გრძალავენ. პრეზიდენტის მოვალეობას ვიცე-პრეზიდენტი ასრულებს, სწორედ ის წარმართავს საარჩევნო პროცესს ქვეყანაში. ახალ პრეზიდენტს ირანი 28 ივნისს აირჩევს. ირანის პრეზიდენტს ემშვიდობება სამგლოვია, რომ ცერემონია დილით ქალაქ თავრიზიდან დაიწყო. ქალაქიდან, სადაც პრეზიდენტი რაისი საგარეო საქმეთა მინისტრთან და ბორტზე მყოფ შვიდ წევრთან ერთად მიდიოდა, თუმცა მათმა ვერტმფრენმა დადგენილ მარშრუტამდე ვერ მიაღწია. ავიაკატასტროფის შედეგად დაღუპული პრეზიდენტი თავრიზის ქუჩებში სამგლოვია, რომ სვლელობით გააცილეს. თავრიზიდან სამგლოვია, რომ პროცესიამ ჯერ შიიტთა წმინდა ქალაქ ყუმში, დღის ბოლოს კი თეირანში გადაინაცვლა. პრეზიდენტის საგარეო საქმეთა მინისტრისა და გუბერნატორის ცხედრებს აეროპორტში ირანის მთავრობის წარმომადგენლები და სასულიერო პირები დახვდნენ.
დედაქალაქში სამგლოვიარო მსვლელობები დილიდან დაიწყო და ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება. თეირანის მოსახლეობა იბრაჰიმ რაისისთვის პატივის მიგებას მოსალას მეჩეთშიც შეძლებს, საიდანაც მოგვიანებით ცხედრებს დაკრძალვამდე ქალაქ მაშტატში, იმამ რეზის მეჩეთში გადაასვენებენ. იქ ლოცვას ირანის სულიერი ლიდერი აიათოლა ალი ხამენეი აყავლენს. ირანის პრეზიდენტს თავის მშობლიურ ქალაქ მაშტატში ხუთშაბათ დაკრძალავენ. მთელი ქვეყნის მასშტაბით ხუთდღიანი გლოვაა გამოცხადებული. ირანის სულიერი ლიდერის გადაწყვეტილებით ყველა შენობაზე დროშები მეორე დღეად დაშვებულია. გლოვის პარალელურად კი ოფიციალური თეირანი პოლიტიკურ საქმიანობას არ წყვეტს. უკვე ცნობილია, რომ საპრეზიდენტო არჩევნები 28 ივნისს ჩატარდება. მსურველებს კი კანდიდატად დარეგისტრირება 30 მაისიდან 3 ივნისის ჩათვლით შეეძლებათ. საარჩევნო კამპანია 12-დან 27 ივნისამდე გაგრძელდება. სულიერი ლიდერის აიათოლა ალი ხამენეის თანხმობით ახალი პრეზიდენტის არჩევამდე მოვალეობას მოჰამედ მოხბერი შეასრულებს. პარალელურად ირანმა ვერტმფრენის ჩამოვარდნასთან დაკავშირებით გამოძიებაც დაიწყო. ოფიციალური თეირანის ინფორმაციით მიზეზი უამინდობა გახდა, თუმცა ამ ვერსიის არც ქვეყნის შიგნით და არც მის ფარგლებს გარეთ სჯერათ. ავიაკატასტროფიდან რამდენიმე საათის შემდეგ უკვე გაჩნდა კითხვები ვერტმფრენის ტექნიკურ გაუმართაობასთან დაკავშირებით. დღეს ამ ვერსიაზე ყურადღება უკვე ირანის მეგობარ რუსეთში გამახვილდა. ოფიციალურმა მოსკოვმა ტრაგედიის უკან ტრადიციულად ამერიკის შეერთებული შტატები დაინახა. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საავიაციო ინდუსტრიის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები ქვეყნებს ზიანს აყენებს. ამერიკელები ამას უარყოფენ, მაგრამ სხვა ქვეყნები, რომლებსაც ამერიკის შეერთებული შტატების სანქციებს უწესებს ამერიკული აღჭურვილობისთვის, მათ შორის ავიაციისთვის, სათადარიგო ნაწილებს არ იღებენ. საუბარია რიგითი მოქალაქეებისთვის ზიანის განზრახ მიყენებაზე, რომლებიც სატრანსპორტო საშუალებებს იყენებენ და როცა სათადარიგო ნაწილების მიწოდება არ ხდება, ეს უსაფრთხოების დონის დაქვეითებას პირდაპირ უკავშირდება. შტატებმა ბრალდებები უარყო და საკმაოდ ხისტი პასუხი გასცა კრიტიკოსებს. სახელმწიფო დეპარტამენტში ითქვა ისიც, რომ სამწუხაროა ირანის პრეზიდენტის დაღუპვა, თუმცა ამერიკას პოზიცია არ შეუცვლია. შტატები ირანელი ხალხის მხარდაჭერის პარალელურად სანქციების რეჟიმის აღსრულებას ისევ განაგრძობს. იბრაჰიმ რაისი მონაწილეობდა ადამიანის უფლებათა საშინელ დარღვევაში, მათ შორის ასრულებდა მთავარ როლს 1988 წელს ათასობით პოლიტპატიმრის არასამართლებრივ მკვლელობაში. ადამიანის უფლებების ყველაზე საშინელი დარღვევა მოხდა მისი პრეზიდენტობის დროს, განსაკუთრებით ქალთა მიმართ. ჩვენ წუხვართ სიცოცხლის ნებისმიერი დანაკარგის გამო. არ გვინდა ვნახოთ, რომ ვერტფრენის ჩამოვარდნისას ვინმე დაიღუპება, მაგრამ ეს არ ცვლის რეალობას, რომ როგორც ირანის პრეზიდენტს, მას ხელების სისხლიანი ჰქონდა. ჩვენი ფუნდამენტური მიდგომა ირანის მიმართ არ შეიცვლება. ჩვენ გავაგრძელებთ ირანელი ხალხის მხარდაჭერას, რათა დაიცვან თავიანთი უფლებები, თავიანთი ვისწრაფებები დემოკრატიისკენ. ჩვენ არ ვაპირებთ ბოდიშის მოხდას ჩვენი სანქციების რეჟიმისთვის. ირანის მთავრობამ გამოიყენა თავისი თვითმფრინავი აღჭურვილობის გადასაზიდად, ტერორიზმის მხარდასაჭერად, ასე რომ ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენი სანქციების რეჟიმის აღსრულებას. საბოლოო ჯამში ირანის მთავრობა პასუხისმგებელი გადაწყვეტილებაზე, რომ გაფრენილიყვნენ 45 წლის ვერტმფრენით. ირანის სულიერმა ლიდერმა, რომელსაც ქვეყნის საგარეო პოლიტიკასა და ირანის ბირთვულ პროგრამაზე ძალაუფლება აქვს, ვაშინგტონის განცხადება უპასუხოდ დატოვა. აიათოლა ალი ხამენეიმ წერილობით მადლობა მხოლოდ მეგობარ ქვეყნებს გადაუხადა. მათ შორის არის სირია, ლიბანი და თურქეთი. სამივე ქვეყანაში ირანში მომხდარი ავიაკატასტროფის გამო გლოვა გამოცხადდა. ჩვენ გადავწყვიტეთ გამოვაცხადოთ ერთდღიანი ეროვნული გლოვა ირანის პრეზიდენტის იბრაჰიმ რაისის დაღუპვის გამო. უამინდობის მიუხედავად თურქულმა სამძებრო შოლოჯ გუფმა სამუშაოები 7.5 საათის განმავლობაში ჩაატარა. ვერტმფრენი, რომელშიც ირანის პრეზიდენტი იბრაჰიმ რაისი და საგარეო საქმეთა მინისტრი ჰოსეინ ამირ აბდულაჰიანი იმყოფებოდნენ 19 მაისს ჩამოვარდა. მაშინ, როდესაც რაისი ირან-აზერბაიჯანის სასაზღვრო ზონიდან ბრუნდებოდა და ჩრდილო-დასავლეთით მდებარე ქალაქ თავრიზისკენ მიემართებოდა.